მოგესალმებით. დღევანდელ ვიდეოში ათ ყველაზე სახიფათო მსოფლიო რეკორდს გაგაცნობთ. სანამ დავიწყებთ, გამოიწერეთ ჩვენი არხი და არ გამოტოვოთ ჩვენი არცერთი ახალი ვიდეო. დარტმა ფეხებს შორის ჩვენს დღევანდელ სიას ცოტა უცნაური რეკორდით ვიწყებთ. კირბი როი, რომელიც შავი ქამრის მფლობელია კარატეში, წლების განმავლობაში ვარჩობდა ფეხებს შორის დარტყმის გამძლეობის გასაზრდელად. მსოფლიო რეკორდის ამყარებაში მას 203 სანტიმეტრის სიმაღლის MMA მებრძოლი ჯესი სმიტი დაეხმარა, რომელმაც კირბის 500 კილოგრამის სიძლიერის დარტყმა მიაყენა ფეხებს შორის. შეჭმული თვითმფრინავი ფრანგი მიშელ ლოტიტო იმით გახდა ცნობილი, რომ ლითონისა და შუშისგან დამზადებულ სხვადასხვა ნივთებს მიირთმევდა. ითვლება, რომ 1959-დან 1997 წლამდე ლოტიტომ 9 ტონა ლითონი შეჭამა. ყველაზე დიდი ნივთი, რომელიც მიშელმა მიირთვა, თვითმფრინავი მოდელი სესნა 150-ია. გინესის რეკორდების კომისიამ მას ბრინჯაოსგან დამზადებული სიგელი გადასცა, რომელიც აგრეთვე ლოტიტოს კუჩში აღმოჩნდა. თოგზე სიარული. უამრავი ლეგენდარული თოგზე მოსიარული არსებობს და ზოგიერთ მათგანზე, მაგალითად ფრანკ ფილიპ პეტიცა, ფილმიც კი გადაღებული. ამერიკელმა ნიკო ალენდამ 2014 წელს ერთდროულად ორი რეკორდი დაამყარა. ყველაზე დიდ სიმაღლეზე დახრილი კუთხით დამაგრებულ თოგზე გავლა და ყველაზე დიდ სიმაღლეზე შესრულებული გავლა თვალახვეული მოსიარულეს მიერ. შენობებს შორის 152 მეტრის სიმაღლეზე ყოველგვარი დამცავი ბადეებისა და თოკების გარეშე გასავლელად მიქს 6 წუთი და 52 წამი დაჭირდა. ნახტომი წყალში ბრაზილიელ შვეიცარიელი ლასო შალერი შვეიცარია იტალიის საზღვართან მდებარე კლდიდან მომცრო ზომის ტბაში გადახტა. ვარდნის სიმაღლე თითქმის 60 მეტრი იყო და შალერის ვარდნის მაქსიმალურმა სიძრაფემ 123 კმ/სთ შეადგინა. ასეთი სიძრაფის გამო წყლის ზედაპირთან შეჯახებისას ლასომ ბარძაყის ძვალი დაიზიანა და წყლიდან სხვების დახმარებით მოუწია ამოსვლა. ავტომობილი თავზე ჯონ ევანსი ინგლისელი რეკორდსმენია, რომელმაც სახელი მძიმე ნივთების თავზე დაბალანსების საშუალებით გაითქვა. მისი ყველაზე ცნობილი რეკორდი ავტომობილის თავზე გაჩერებაა. 1999 წელს მან თავზე 159 კილოგრამის სიმძიმის ავტომობილი 33 წამის განმავლობაში გაიჩერა თავზე. ალკოჰოლის ყველაზე მაღალი შემცველობა სისხლში. ალკოჰოლის მიღება გართობის ერთ-ერთ საშუალებად ითვლება, მაგრამ ისევე როგორც ბევრი სხვა სუბსტანცია, მისი ჭარბი დოზით მიღებას ადამიანის მოკვლა შეუძლია. ალკოჰოლის სასიკვდილო დოზად 0.5% ითვლება. საავადმყოფოში მოხვედრილ 67 წლის ბულგარელ მამაკაცს ორჯერ მეტი, თითქმის 1%-იანი მაჩვენებელი აღმოაჩნდა. ექიმები თვალებს არ უჯერებდნენ და ანალიზი კიდევ 5 ჯერ გაიმეორეს. იმავე შედეგით ირონიულია, რომ მამაკაცი საავადმყოფოში იმის გამო მოხვდა, რომ მას ფეხით სიარული ეს ავტომობილი დაეჯახა. ლეგენდარული ამერიკელი კასკადიორი და მოტოციკლისტი ივოლ ნიუელ, რომელიც 70-იან წლებში მოღვაწეობდა, 75 ნახტომის ავტორია. 1975 წელს ივოლმა 13 ავტობუსის თავზეც სადა გადახტომა, რაც წარუმატებლად მისი დამტვრევით დასრულდა. რამდენიმე თვისა და იარების მოშუშების შემდეგ ივოლმა 13-ს კიდევ ერთი, მე-14 ავტობუსი დაუმატა და ამჯერად წარმატებით განახორციელა ნახტომი. მისი რეკორდი მხოლოდ 25 წლის შემდეგ მოხსნა ბაბა ბლეკველმა.
ავსტრიელი ფელიქს ბაუმგარტნერი ისტორიაში იმით შევიდა, რომ 2012 წელს 39 კილომეტრის სიმაღლეზე მყოფი ჰელიუმის ბუშტიდან პარაშუტით გადმოხვდა და ვარნისას 1357 კმ/სთ სიჩქარე განავითარა, რითიც პირველი ადამიანი გახდა, რომელმაც ყოველგვარი მექანიზმის და მანქანის გარეშე გადააჭარბა ზებგერით სისწრაფეს. ფელიქსის რეკორდი 2 წლის შემდეგ მოხსნეს, ალა ნიუსტასმა ნახტომი 41 კილომეტრის სიმაღლიდან განახორციელა. ლურსპნებზე მოტოციკლის ქვეშ 2011 წელს ავსტრალიელი კასკადიორი შეინ ჰალგრენი იტალიურ გადაცემაში ლურსპნების საწოლზე მოთავსდა, რის შემდეგაც მის სხეულზე 2 წუთის განმავლობაში 20 მოტოციკლმა გადაიარა. მისი მსოფლიო რეკორდი 2 წლის შემდეგ იტალიელმა სიმონე კალატი მოხსნა, რომლის სხეულზე 31 მოტოციკლმა გადაიარა. ხამიანი გველები პირში. ტეხასელ ჯეკი ბიბის გველებთან დაკავშირებული არაერთი რეკორდი ეკუთვნის, რომელთა გამოსვლას ტეხასელი გველკაცა შეარქვეს, თუმცა მისი ყველაზე შთამბეჭდავი რეკორდი 10 წამის განმავლობაში ერთდროულად 13 ხამიანი გველის კბილებით დაჭერაა. სხვათა შორის მარჯვენა ფეხი ჯეკიმ გველის კბენის შედეგად დაკარგა. დღეისთვის სულ ეს იყო. გამოიწერეთ ჩვენი არხი და დალაიქეთ ვიდეო, ხოლო კომენტარებში მომდევნო ვიდეოს თემა შემოგთავაზეთ. დროებით.